ვინ იყო ხო? არა, ვერ მოვკარი, თვალი ვერც ეხვა. როგორც იცით, 23 აპრილს წიგნის საერთაშორისო დღე აღინიშნებოდა. წიგნის მოყვარულთათვის ამ მნიშვნელოვანი თარიღის აღსანიშნად ქართული წიგნის ეროვნულმა ცენტრმა ბავშვთა დღის ეგრეთ წოდებული ქუჩის ბავშვებისა და შეზღუდული შესაძლებლობების ბავშვთა ცენტრებსა და სასჯელ აღსრულების დაწესებულებას წიგნები გადასცა. ღონისძიებას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძეც ესწრებოდა. დღეს საღმრთელო და საბავშვო ლიტერატურა მოვიტანეთ, 100-ზე მეტი წიგნი გადავეცით. მე პირადად ვაჭუქე ჯეკ ლონდონის თეთრი ეშვი წიგნი, რომელმაც ბავშვობაში ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი დაუმეგობრდებიან წიგნებს და მოუვლიან მათ, გაუფრთხილდებიან და ასე ვთქვათ, ამ წაკითხვის უნარსაც შეიძენენ და სიყვარულსაც ლიტერატურის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო 10-მდე ქართულ გამომცემელს, რომელმაც ძალიან აიტაცა ჩვენი ეს იდეა და ინიციატივა და მართლაც არაჩვეულებრივი მაღალი პოლიგრაფიული დონის უახლესი გამოცემებით გაანებივრა ჩვენი პატარები, რისთვისაც მადლობა ქართულ გამომცემლებს და ძალიან დიდი მადლობა ამ ცენტრის ხელმძღვანელებს, რომ ესეთი თბილი და საინტერესო დახვედრა მოგვიწყვეს.